თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სამეცნიერო კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიება გამოჩენილი ქართველი მეცნიერის, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის, გელათის აკადემიის აკადემიკოსის პროფესორ ზურაბ ჭუმბურიძის დაბადებიდან 100 წლის თავს მიეძღვნა. კონფერენცია ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანმა პროფესორმა დარეჯან თვალთვაძემ გახსნა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით მიმართა თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის რექტორმა, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ. სასულიერო პირმა ზურაბ ჭუმბურიძის ცხოვრებაზე, მოღვაწეობასა და მის უდიდეს ღვაწლზე ისაუბრა. კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი ჯაბა სამუშია და ღონისძიების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. შესიტყვებისა და სინტაქსური წვლილების გაანალიზებისათვის ქართულში. სერგეი მესხი, 60-იანი წლების ენობრივი რეფორმა. მე ნაცვალსახელის პარადიგმისათვის ძველ ქართულში. ეს იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომლებზეც კონფერენციის მონაწილეებმა მოხსენებები წარმოადგინეს. ღონისძიებას სასულიერო პირები, პროფესორები, მეცნიერები, სტუდენტები და ზურაბ ჭუმბურიძის ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. მინდა საგანგებოდ ავღნიშნო ბატონი ზურაბის დამსახურება ქართული მეცნიერების განვითარებაში, მეტადრე ჰუმანიტარული მეცნიერების მიმართულებით. ის იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი მონოგრაფიის ავტორი და მათ შორის ისეთი მონოგრაფიებისა, რომელმაც ქართველ მკითხველს შეაყვარა ქართული ხელნაწერი და ამოგზაურა ქართული მკითხველი ქართული ხელნაწერის ისტორიაში და გააცნო თავგადასავალი ჩვენი ხელნაწერებისა. ეს გამოცემები სამაგედო წიგნია ყველა მეცნიერისათვის და ასევე, რა თქმა უნდა, ზოგადად ჰუმანიტარული მეცნიერებით დაინტერესებული მკითხველისათვის. ბატონი ზურაბი ასევე იყო შესანიშნავი მცოდნე ზოგადად ქართული გვარსახელების, მე მინდა აღვნიშნო, რომ ქართული გვარსახელებისადმი მიძღვნილი პირველი ნაშრომი ქართულ, ასე ვთქვათ, სამეცნიერო წრეებში სწორედ მას ეკუთვნის, რა გვქვია შენ, რომელიც საკმაოდ პოპულარული იყო და 6 გამოცემა განხორციელდა აი ამ ნაშრომისა. მე საგანგებოდ აღვნიშნავ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე დღეს კონფერენციის ფარგლებში თითქმის დაახლოებით 50-მდე მეცნიერი იღებს მონაწილეობას აი ამ კონფერენციაში და ძალიან მნიშვნელოვანია როგორც თვითონ ბატონი ზურაბის გახსენება, ასევე თავისთავად ამ კონფერენციის ჩატარებაც. ტრადიციულად ეს კონფერენცია ყოველ წელიწადს ეძღვნება ჩვენი უნივერსიტეტის გამორჩეულ პიროვნებას. წელს ასეთი და მართლა გამორჩეული უნივერსიტეტელი არის ბატონი ზურაბ ჭუმბურიძე, რომელსაც 100 წელი შეუსრულდებოდა და კონფერენციაც სწორედ მის ხსოვნას, მის შემოქმედებას, მის ღვაწლს, მის ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ გახსენებას ეძღვნება. კონფერენცია დღეს დაიწყო და ორი დღის განმავლობაში გაგრძელდება, რომელზეც წარმოდგენილი იქნება ჩვენი ფაკულტეტის საუკეთესო, ასე ვთქვათ, ნაშრომები. ძირითადად აქცენტი, რასაკვირველია, კეთდება ბატონი ზურაბის მოღვაწეობის სფეროზე, ამიტომ ქართული ენა, ქართველური ენები, ზოგადად ქართველური ენათმეცნიერების საკითხები ფართოდ იქნება წარმოდგენილი, თუმცა ბატონი ზურაბი არ გახლდათ ვიწრო სპეციალობის ფილოლოგი, ის ძალიან ფართო სპექტრს მოიცავდა მისი შემოქმედება, ამიტომაც ჩვენი კონფერენცია შესაბამისად ძალიან მრავალმხრივი იქნება. სამი დღის შემდეგ ამავე უნივერსიტეტში ბატონი ზურაბის სავიბრიო თარიღს სტუდენტური კონფერენციაც მიეძღვნება და იმედი გვაქვს, რომ ახალგაზრდა თაობა კარგად დაინახავს, კიდევ ერთხელ კარგად დაინახავს უნივერსიტეტელთა წინა თაობების ღვაწლსა და დამსახურებას. მათი ნაშრომები არის ისეთი, რომელზედაც თაობები გაიზარდა, იზრდება და მომავალშიც გაიზრდებიან. ბატონი ზურაბ ჭუმბურიძე იყო არა მხოლოდ დიდი აკაკი შანიძის მოწაფე, არამედ მისი სულიერი შვილიც, მისი დიდი საქმის გამგრძელებელიც. ბატონი აკაკის რჩევით მან საგანგებოდ შეისწავლა სვანური ენა. იყო დიდი ქომაგი. ფეხით ჰქონდა მოვლილი სვანეთის ყველა სოფელი. დიდ მეცნიერთან ერთად იყო დიდი მაძიებელი. დიდი სელექციონერი. ეძებდა, სულს უბერავდა ახალ-ახალ სიტყვებს და შემდგომ სამზეოზე გამოჰქონდა. მე მახსოვს, როცა ის სვანეთში ბრძანდებოდა, ერთმა სვანმა უთხრა: ყველაზე მეტად ის სახლია დაცული, რომლის კარები ღიაა. გაგიჟდა ამაზე, მაგრამ მე დავსძენდი ბატონი ზურაბი თვითონ იყო ის სახლი, რომელიც კარებს არასდროს არ კეტავდა. მისი გულის კარი იყო მუდამ ღია. ამიტომაც გვიყვარს და ამიტომაც ის უკვე დღეს იმ დიდი ქართველების გვერდით არის, რომლებიც უკვე ჩვენს ისტორიას ქმნიან. ღონისძიების ფარგლებში გამოფენა მოეწყო. ექსპოზიციაზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმში დაცული მასალები იყო წარმოდგენილი. დამთვალიერებელმა იხილა პროფესორ ზურაბ ჭუმბურიძის პირადი არქივი და ფოტოები. შეგახსენებთ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი სამეცნიერო კონფერენციას ორი დღის განმავლობაში უმასპინძლებს. გამოფენა კი ერთი კვირა გაგრძელდება. ბატონმა ზურაბმა ამ ქვეყნად დასტოვა სამი უმნიშვნელოვანესი რამ. ეს არის მისი ხორციელი შთამომავლობა, მისი შვილები, შვილიშვილები, შვილები ოჯახით და შვილიშვილები. ეს გახლავთ მისი მოწაფეები. მოწაფეები და არა მხოლოდ მოსწავლეები, იმიტომ რომ არიან მოსწავლეები, მაგრამ არიან მოწაფეები, ვინც მის გზას მიჰყვება და მისი მემკვიდრეობა, სამეცნიერო პოპულარული. ის მემკვიდრეობა, რომლის მნიშვნელობაც დრომ უკვე ცხადყო, ისინი რამდენჯერმე გამოიცა და პოპულარული იყო და გახლავთ სამეცნიერო და ფართო საზოგადოებაში. ასე რომ ის სამი შემადგენელი დარჩა დასტოვა ბატონმა ზურაბმა, რომელიც საწინდარია მისი ხსოვნის მყოფობისა მრავალი წლების, ათწლეულების თუ ხანგრძლივი დროის განმავლობაში.